Prostitutsiis legalizatsiis tema sakartveloshi upro da upro aktualuri xteba. Arsebobeni legalizatsiis rogorc momkhrebi, ise kategoriuli mozinaagvdegebi, romlebits sakutar pozitsieb svadasva argumentebit amqareben. Negativi da interes da ras pikroben Kutaisi am sakitqsa da zogadat rogor uqureben prostitutsiis temas Kutaiselebi. Chemtvis miugebelia qoli chemtkhovistvis. Ekhla chota shezguduli sakhit aris da ar aris ise tvalsatchinot rogorits magalitad as dashvebuli ar aris ase rotkvat. Eba reidebi xteba as rogorts vitsi reidebi xteba da agzaluli ara jerjerobit da mes momkhreva ro jerjerobit iqos agzaluli. Prostitutsia legalizebuli anda iqos. Me vturi ro prostitutsia unda iqos dasjiat. Ara es misagebi ar aris kheultachvo uamravi adamiani aris gaqirebuli, magam moizebna samushao da mushaobs. იმისთვის რომ ფული შეოს ხეულით უნდა ივაჭო, მე როგორ მიყავს შვილებთან სახლში? აი მე ვფიქრობ, რომ აი ეს თემა ასე რომ წამოწეულია უკვე პრობლემაა. იმიტომ რომ არ არის საჭირო ასეთი აფიშირება. მე მგონია რომ იმ ადამიანებს უფრო მეტი საფრთხე ექნებათ ამით. საქართველოში მაგი როგორ შეიძლება იყოს? აი როგორ შეიძლება? ქართული კაცი არის სინდის ნამუსი ხალის. კაცია და ხალხია. საჭიროა მიუღებელია. ამ ეტაპზე პროსტიტუციის ლეგალიზაცია მიუღებელია პოლიტიკოს გოგი წულაიასთვის. მისი თქმით, ლეგალიზაცია დარტყმა იქნება ქართული საზოგადოებისთვის და ცუდ შედეგებს მოიტანს. ეს იქნება ტრაგედია, ჯერ ქვეყანა გამოასწორეთ. ახლა მეტი არაფერი არ აჭდებიან წილში რა, მეძავებს იმის ზული, ატომიდის ახლა მარტო ინგეიჯმენტში, ამაზე არიან გაგიშებული თორა. ქვეყანას მიყედეთ, ქვეყანას და ნუ გაამეძავებთ. პირობებს იმ დროს გააკეთე მაინც როცა ქალ პირობადას ის არ ეგნება რომ გახდეს მეძავი. ე მაშინ მაშინ ვინც არის ბუნები და მელი ეჭევს ის მარტო და მშრალად დაფტარებულია და ეკონომიური იმის გამოწვა ამ გზაზე. ჟურნალისტი დათოლი კლიკაძე მიიჩნევს რომ პროსტიტუციის ლეგალიზაცია და ამ საკითხის კანონით რეგულაცია აუცილებელია. აქ არის საუბარი იმაზე რომ მოხდეს ამის რეგულაციაში მოყვანა. ეს ადამიანები იქნებიან რეგულაციაში. ეს ადამიანები დაცული იქნებიან ძალადობისგან. ეს ადამიანებს გაივლიან სამედიცინო შემოწმებას. ეს ადამიანი ანგარიშვალდებული იქნებიან სახელმწიფო ბიუჯეტთან და ეს ადამიანებს ექნებათ კონკრეტული ადგილი და არა სადაც მოესრულებათ. ეს პირიქით მათ უფრო აყენებთ რეგულაციაში და სამაგიოდ იცავთ მათაც. აბა რა გვინდა აბა ის ვერ აიგზარებ ხა დააკავნებ არ დააკავნებ ხა ლეგალური არ არის? მოხდება თუ არა პროსტიტუციის ლეგალიზაცია, მომავალში ვნახავთ, თუმცა ერთი ფაქტია, ეს თემა ქვეყანაში ყურადღებას და მიხედვას საჭიროებს. ბოლოს და ბოლოს ერთ-ერთი უძველესი პროფესიაა. ირაკლი მაღლაფერიძე, სპეციალურად მეგათევისთვის.